მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ხუთ ვარიანტად ასე თემაზე. Ახდება თუ არა ის, რაც ორივეს გსურთ. მოხდება თუ არა ის, რაც ორივეს გსურთ. აი ესე ხუთ ვარიანტად. Ხუთ ვარიანტად ჩვენ ახლა ესე გავაკეთოთ, რომ ყველამ დაინახოთ კარტი. Განლაგებული კარტი. Აი ასეთნაირად ყველასის დასანახი იქნება ხუთი ვარიანტი, რომელიც განლაგდება ახლა მაგიდაზე. თქვენს თვალწინ ნახოთ აბა, თქვენ ორის ჩანაფიქრი. Რამდენად არის ასრულებადი პერსპექტივაში ნახოთ აბა, რაც ორივეს გსურთ. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ მოხდეს. Აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, რაც ორივეს გსურთ. Нахот. Первый вариант АЕС. Ори, меоре. Месаме. Меотхе. Da, mehute, ai ese. Pirveli, meore, mesame, meotre, da, mehute. Muahtinet, ura trebuie să concentrezi pe romeli meze, romeli miarganze, da, ceaut, cu tot când e o țneba. Anu, razev sau propte seigi. Tkven orives, ceana picri, tu asrudeba. Orives, razg surt. Randinatari, perspectiva rom asrudes, ai este tkveni orives, ceana picri. Nahut. Ce-ai picrit romeli meze, ce-au utcuit? Da, nahut, ra informația e knebat cu entuis. Rați orivesc surt, ram de natari perspectiva rom asrul des, ca horțel des, a est kveni orives ce ana picri, orives survili. Imediat ugărum ce-au utcuit, tkveni a est ce ana picri, în concretul arganșii, და დავიწყოთ, დავიწყოთ აქედან, პირველი. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ რომელიღაცა ხართ, უფრო ძლიერი რგოლი, ასე ვთქვათ, ამ ურთიერთობაში და თქვენზე იქნება დამოკიდებული. Თქვენზე იქნება დამოკიდებული თუ რამდენად ასრულდება თქვენ ორივე სურვილი. აი აქ. აბა ვნახოთ მაინც პერსპექტივა. დავადასტურებ, რომ კაფიო პასუხი რომ იყოს. კაფიო პასუხი. ადამიანი, რომელიც ნატრობს, სურვილი აქვს და იმედიც, რომ ისე იქნება, როგორც მას სურს. აბა ვნახოთ. კი ბატონო. Აქ თქვენი სურვილი ასრულდება, თქვენ ორივე სურვილი ასრულდება აქ. ერთმანეთის დახმარებით. Შემდეგი, აი ეს ვარიანტი. Აქ ხო ყველა ვარიანტი ასრულდება. ამას შეხედეთ, ნახეთ როგორი არგანი ამოვიდა, აი ესეთი ბედნიერი არგანი, როცა ყველა ხარობს. Შემდეგ ვნახოთ მესამე არგანი ვნახოთ. მესამე არგანში. Ნახეთ ახლა აქ ესეთი სიტუაცია, ორივეს სურვილი, რაც ორივეს გნებავთ, რაც ორივეს ძალიან გინდათ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ასრულდეს აი ეს სურვილი. Აქ რომელიღაცა ხართ, ასე ვთქვათ, ენერგეტიკული ვამპირი, ან თქვენ, ან ის. Რომელიღაცა ხართ ერთმანეთის მსხვერპლი, რომელიღაცა ახდენს, ასე ვთქვათ, ერთმანეთის მანიპულაციას ახდენთ თქვენ. Და ამიტომ ეს ურთიერთობა შეიძლება დიდი ალბათობით ალბათ ასრულდება თქვენ ორივეს რაც გინდათ, მაგრამ ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა იყოს. Რას მოგიტანთ აი ეს თქვენი ერთობლივი ჩანაფიქრი, ერთობლივი სურვილი, ხო? აი ამასთან უნდა იყოს ფრთხილად. Მოდით შევეკითხოთ აბა. შევეკითხოთ, რა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ თქვენმა ჩანაფიქრმა. დავიტოვებ უფლებას, რომ მარტო მე შევხედო ამ არკანს და თუ ვთქვათ მშვიდობიანი არკანი იქნება და მშვიდობიანი ინფორმაცია, მხოლოდ მე გაჩვენებთ თქვენ. რა შეიძლება მოყვეს და უშოთ აი ამ თქვენს ორივე სურვილს.
ორივეს ერთნაირ სურვილს. Აქ იქნება ესეთი სიტუაცია, არაფერი ისეთი საშიში არ არის, უბრალოდ ამის მერე თქვენ რაღაცნაირ ფიქრებში ჩავარდებით. Აი, როგორი იქნება ამის მერე თქვენი გზა. Რა შეიძლება მოხდეს ამის მერე. Da, თითქოს იცით რა არის, როგორ ხართ, აი ფიქრებში ხართ წასული და თითქოს ბევრ ამეს ხვდებით, ბევრ ამეს დაგანახებთ აი ეს ურთიერთობა. Თითქოს გონებას გაგინათებთ. Თითქოს დაინახავთ ამის მერე, რომ თქვენ არ უნდა გაგეკეთებინათ, არ უნდა გადაგედგათ და უშოთ ის ნაბიჯი მასთან ერთად. Შეიძლება ეს იყოს ფინანსური საკითხი, შეიძლება ეს იყოს ძალიან პირადული, ინტიმური საკითხი. Ნუ მე არ ვაკონკრეტებ აქ. Მასთან ერთად გადადგმული აი ეს ნაბიჯი ცოტა არ იყოს ამ გადასახედიდან, ბოლო გადასახედიდან, ასე ვთქვათ, როცა მოხდება ეს ყველაფერი, არ მოგეწონებათ და საკუთარ თავზე უნებით, რატომ გავაკეთე ეს? Აი ახლა ამის მერე როგორ იქნება? Ამის მერე როგორ უნდა ვიყო? Ამის მერე როგორ გაგრძელდება ჩემი გზა და ასე შემდეგ. Მოდით ვნახოთ, მაქვს სურვილი, რომ კიდევ გავაგრძელო ამასთან დაკავშირებით საუბარი, როგორ გაგრძელდება თქვენი გზა. Როგორ გაგრძელდება თქვენი გზა? Ნახეთ, შემიძლია უშიშრად გაჩვენოთ ეს. უშიშრად, ნუ არ არის ცუდი ინფორმაცია და იმიტომ. Კარგი ინფორმაცია, თქვენ აი ეს სიტუაცია, ეს ასე ვთქვათ, სურვილის ასრულება, რომელიც მასთან ერთად განახორციელეთ, რაღაცა საქმე, რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. Თქვენ ეს მხოლოდ გაძლიერებთ. Გაძლიერებთ მენტალურად, გესმით? Მენტალურად, სულიერად გაძლიერებთ. Რაღაცა სიბრძნეს გაძლევთ, რაღაცა ჭკუა მოგემატებათ, ასე ვთქვათ, გონიერი გახდებით, უკვე სიბრძნე გემატებათ. Აი, ასე რომ, აი ეს განსაცდელია თუ რაც არის, განსაცდელად გადაიქცა ფაქტიურად ეს თქვენი ორივეს ერთად განხორციელებული რაღაცა საქმე იქცა თქვენს განსაცდელად, მაგრამ ეს განსაცდელი თქვენ გაგაძლიერებთ. Აი ესეთი სიტუაცია, აი ამ მესამე ვარიანტისთვის. მეოთხე, აი ეს ეხლა ვნახოთ, ამოვიღოთ, რა ხდება აქ. თქვენი სურვილის მიღწევა, კი ბატონო, აქ არის სურვილის მიღწევა და ვნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს სურვილის მიღწევა. Რას მოგიტანთ? Ну, შეიძლება ჩაითვალოს, რომ თქვენ აი აქ, ვინც ეს ჩაიფიქრეთ, თქვენ ორივეს სურვილის მიღწევა მოგანიჭებთ დიდ ბედნიერებას, დიდ გმაყოფილებას. Მადლობელი იქნებთ ღმერთის, სამყაროსი, რა ვიცი, ყველაფრის, რაც კი არსებობს, ხო, რისიც გწამთ. ამიტომ აი ეს ვარიანტი გაამართლებს თქვენთან მიმართებაში. Შემდეგი, აი ეს. Შემდეგი. Რაც ორივეს გსურთ. Კი ბატონო, რაც ორივეს გსურთ, აქ ცოტა არ იყოს მეორე პიროვნება, რატომ არის აი ესეთი აგრესიული. Მე იმას ვფიქრობ, რომ ამ სურვილის აი ეს არის ის შემთხვევა, როცა ორივეს გინდათ რაღაცა ერთად ყოფნა კი არა და ერთად გაკეთება კი არა რაღაცა საქმის. Არამედ ერთმანეთისგან გასვლა. გესმით? ერთმანეთისგან გასვლა გინდათ ორივეს. Და რა გიჭირთ? თუ ერთმანეთისგან გასვლა გინდათ, ამიტომ უნდა გახვიდეთ, მაგრამ არის რაღაცა, ხო? რაღაცა არის ალბათ ვალდებულებები, ალბათ რაღაც. Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, რა არის ეს რავალდებულებებია? რავალდებულებებია. აი ვალდებულებები ის ჩანს, რომ გამოვიდა ოჯახის დაოჯახებული მამაკაცი. დაოჯახებული მამაკაცი და მისი ვალდებულებაც ალბათ სავარაუდოდ ეს არის. მისი ვალდებულება არის ოჯახის მიხედვა. Და ეს არის ალბათ ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ამ მამაკაცს უნდა ამ ურთიერთობიდან გასვლა. აი ეს არის სურვილი. Თუმცა იყო დრო, იყო მომენტი, როცა თავისი ნებით შემოვიდა ამ ურთიერთობაში. Ვნახოთ აბა თავიდან როგორ დაიწყო ეს ურთიერთობა, ვნახოთ. თავიდან როგორ დაიწყო, კი ბატონო? როგორც პატარა ბიჭი, აი ისე არის აცანცარებული და აღტკინებული.
Sadamiani da, ასე ვთქვათ, შემოვიდა ამ ურთიერთობაში და შეგასწინათ თქვენს. Ასე რომ ვთქვათ, შეგასწინათ თქვენს, მაგრამ მოხდა ისე, როგორც მოხდა. Მას ეგონა, ეგონა, რომ ყველაფერი უფრო სხვანაირად იქნებოდა, მაგრამ გაცდა რა გრძნობები, მან მოისურვა ისევ უკან დაბრუნება. Ოჯახში, აი ესეა, ჩემოკარგებო, ქალბატონებო. Როცა დაოჯახებულ მამაკაცთან, ასე ვთქვათ, დაიწყებთ ურთიერთობას და შედგება თქვენი ურთიერთობა, უნდა გახსოვდეთ ყოველთვის, რომ მამაკაცებს უჭირთ ოჯახის მიტოვება, რამდენადაც დიდი პასუხისგებლობა აკისრიათ მათ. Თქვენ არიცით მის ზურგს უკან, რა მხელა ოჯახია, რამდენი შვილი ყავთ, მისი მეუღლე რა მდგომარეობაშია, ხო, რა მდგომარეობაში, როცა გრძნობს, რომ მისი ქმარი ღალატობს, ასე რომ სხვის უბედურებაზე საკუთარი ბედნიერება არასოდეს არ უნდა ააწყოთ. Ჩემო ძვირფასო, ასე ვთქვათ, დაოჯახების მოსურნე ქალბატონებო, სხვის მამაკაცს არასოდეს არ უნდა შეეპოტინოთ, დაოჯახებულ მამაკაცზე არასოდეს არ უნდა დადგათ თვალი, ასე ვთქვათ, თქვენი სურვილი დაოჯახების. Ასე არამართლებს, არამართლებს. Არ ჩემი გამოცდილებიდან მე როგორც დამინახავს და გამიგია ინფორმაცია ჩემს მეგობრებზე, ახლობლებზე. Არამართლებს მოკლედ ასეთი ურთიერთობა. დაოჯახებული მამაკაცის შეყვარებას არ გისურვებთ. Აი ესე. Ეს როგორც ჩემი რჩევა, ისე მიიღეთ. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. Ხუთ ვარიანტად გაიშალა და ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე. Ორივე სურვილის ასრულება. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ორივე სურვილი ასრულდეს, რაც ორივეს გსურთ. Აი ესეთი დასათაურებით იქნება ეს ვიდეო. Რაც ორივეს გსურთ. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ ასრულდეს აი ეს სურვილი. Აი ესე. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მისმენდით. Დიდი მადლობა, რომ მიყურებდით. Გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ თითოეული თქვენი ლაიქი. Უმნიშვნელოვანესია ლაიქი, ეს მოწონება. Თითოეული თქვენი მოწონება, აი ესეთი ნიშანი უნდა იყოს ვიდეოს ქვემოთ და დაალაიქეთ, მოიწონეთ. Ესეთი თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციო თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ და მიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული, დაწყნარებული და შეიარაღებული. კი, ნამდვილად შეიარაღებულიც. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ მომწეროთ და იქვე მოხდება ჩვენი გასაუბრება ონლაინ რეჟიმში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.